მოგესალმებით, ჩემო ძირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დიდი ხანი არ გამიკეთებია ეს გაშლა სამკუთხედზე. და დღეს ვიფიქრე რომ გავაკეთო, ამ გაშლას ვაკეთებ მე მაგ ძალიან კაი გაშლა. მანარაზე ვაკეთებ ყოველთვის მაგ გაშლას და ეხლა ჩემოსწავლებსაც, ვინც სწავლობს ჩემთან კურსზე ტარო მანარაზე, მაგ გაშლას რა თქმა უნდა ვასწავლე და იმიტომ რომ აქ ახლა საერთოდ ახლა ყველა ტაროლოგს აქ არის ეთიკა და არ შეიძლება რომ თქვა ჩვენ ჩავერიოთ სხვის ცხოვრებაში, მაგრამ როცა შენ უკვე იცი რომ ან ხარ სამკუთხედში, ხო? ყოველ შემთხვევაში პოზიციები უნდა იცოდე რა, დაუშვათ რას აპირებს ეს თქვენი პარტნიორი, ის მაინც რო გავიგოთ, ხო? ამიტომ დავიწყოთ ახლა, დავიწყოთ. ამას ახლა სიგნიფიკატორი კი ექნება თვითონ გაშლაში. ვნახოთ ახლა ჩვენ საერთოდ რას წარმოადგენს ეს ჩვენი. ანუ ესე იგი თქვენ ნახეთ როგორ შეგიძლია წაიგეთ მიიღოთ. შეიძლება დაუშვათ გოგოს ყავს ეს ორი პარტნიორი, ხო? ან შეიძლება იყოს თქვა ბიჭი და ცოლი ყავს და საყვარელი. ნუ ეხლა მე მაინც ყველა ვარიანტში წავიკითხავ როგორც ეხლა პარტნიორი მამაკაცი და ცოლი ყავს და საყვარელი. ნუ თქვენ თუ დაუშვათ ეხლა სხვა სიტუაციაშიც მიიღებთ, კი ბატონო. კარგით, ნახოთ ეხლა ჩვენ. გავშლი ეხლა მე უცებ. ეს ისეთი ძალიან საინტერესო, ახლა მანარაზე კი გაგიშლით ისეც, რომ მარტო ჩანდეს ტარო, მაგრამ არ შემიძლია, ცოტა ისეთი დასტა არის, რომ ძალიან სექსუალურია. так, ნახოთ ახლა როგორ იქნება ეს ურთიერთობა ცოლთან და საყვარელთან, ნახოთ. შევხედოთ კიდე ეს მომენტები, მაგისი რა აჩერებს და საერთოდ მანარაზე სხვათა შორის ძალიან კარგია გააკეთო, აი ზოგჯერ ვაფშე ადამიანი მზად არ არის ურთიერთობისთვის და ძალიან მაგარია, აი ნახო, თქვათ, რამდენად მზად არის ურთიერთობისთვის, ეს იმათთვის, ვისაც არ აყავთ არავინ. და так, შემდეგი ესე იგი აქ ცოლთან, აქ საყვარელთან ნახოთ და ანუ როგორ შეიძლება განვითარდეს, რა მოქმედებს. Ну, აი. დავიწყოთ, всё. დავიწყოთ. პირველი, ანუ ეს იქნება როგორც სიგნიფიკაცია, ანუ რას წარმოადგენს თვითონ ეს ადამიანი. Ну, სხვათა შორის, რომ გითხრათ, რომ აი კაი მდგომარეობაში ეს ადამიანი ნამდვილად არ არის. აი გეტყვით ეგრევე რა, თუ თქვენ თვითონ დაუშვათ ხართ ის ადამიანი, ვინც არის სამკუთხედში და ყავთ თქვათ ქმარიც და საყვარელი, შეგიძლიათ მიიღოთ ეს ინფორმაცია, ან ნუ დაუშვათ ახლა ხართ ბიჭი, რომელსაც ყავს ცოლიც და საყვარელის. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ენერგიას გეუბნებით. აქ არის ენერგია ადამიანის, რომელიც აი თქვათ არის ძალიან აი არ არის კარგად, მოდით ასე ვთქვათ. Даже მე ვეთყოდა აი სპეციალურად გავხსენი პოზიცია, ანუ თვითონ რას ფიქრობს იმაზე, რომ მაგას დაუშვათ ყავს ახლა ეს ორი ადამიანი ცხოვრებაში რა. აქ ადამიანი ნამდვილად არ არის კმაყოფილი და რატო იცით? იმიტომ რომ თითქოს იმედგაცრუება აქვს. იმიტომ რომ ასე ვეთყოდი სხვათა შორის, რომ აი რო გითხრათ, რომ კმაყოფილი არის, გინდაც იმით რომ თქვათ, ქმარიც ყავს და საყვარელიც ყავს სიტყვაზე, ან დაუშვათ ცოლიც ყავს და საყვარელიც ყავს, აქ ადამიანი კმაყოფილი არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ იმედგაცრუება, იმიტომ რომ რაღაცნაირად აი განცდები და даже რატომღაც მაგ ეჭვი, რომ შეიძლება ურთიერთობა შეიძლება იყოს მანძილზე, აი არიან ზოგი მაგალითად თქვათ, მე ხშირი ესეთი შემთხვევაში კონსულტაციები ვხდება, რომ თქვათ საზღვარგარეთ არის მამაკაცი სიტყვაზე, იქ ვინმე ქალს გაიცნობს და ოჯახი დატოვებული ყავს თქვათ საქართველოში და იქ ახლა ვითომ ქმნის ურთიერთობას ამ დროს არც იქით არის, არც აქეთ არის. გოგოებსაც ეგეთი რამე ემართება სხვათა შორის და ამიტომ აქ შემიძლია გითხრათ, რომ პრინციპში იმედგაცრუება, ნუ არ არის ადამიანი აქ კმაყოფილი. აი ნამდვილად, ეხლა თქვენ თუ ბედნიერი ხართ იმ სამკუთხედში და
ყველაფერი კარგად გაქვთ, მაშინ ეს გაშლა თქვენი არ იქნება, იმიტომ რომ აქ ნამდვილად ადამიანი განიცდის, იმიტომ რომ შეიძლება აქ თუნდაც თუ სამკუთხედი კიდე როგორი ვარიანტი შეიძლება იყოს, მანძილზე არიან. დაუშვოთ ახლა ყავს სიტყვაზე ადამიანს, ცოლი და და საყვარი, და ვიღაცა თქვათ არის, თუ თქვათ, ახლა ჩვენ ნახავთ ახლა როგორ არის დამოკიდებული ორივეზე. იმიტომ რომ აქ არ არის, აქ გახარებულს ვერ ვხედავ ადამიანს და ის რომ თქვას, რომ დაუშვოთ მე ბედნიერი ვარ, იმედ არა. შეიძლება რომელიმესთან მანძილზე არის. ნახოთ ახლა ჩვენ როგორ არის ახლა ვინ არის მისთვის ცოლი. ვინ არის მისთვის ცოლი? ცოლი არის ცოლი, კანონიერი, რომელიც შეიძლება თქვათ, უნდა იჯდეს სახლში, რომელიც არ უნდა გამოდიოდეს გარეთ, ეს არის მისი ცოლი, კანონიერი ცოლი. ჯერ იყოს ისე. ნახოთ ახლა ვინ არის მისთვის ეხლა გეუბნებით საყვარელი ქალი, ვინც არის უყვარს. ესე იგი, აქ შეიძლება როგორი თემა იყოს, ეხლა უკვე სავარაუდოდ, ეხლა კი გახსნის ყველა პოზიციას, მაგრამ შემიძლია როგორი მომენტი გითხრათ, იცით? შეიძლება არის სიტუაციები, როცა როგორც ერთმა კავკასიელმა ბიჭმა თქვა, რომ ესე იგი შეუძლია კავკასიელი კაცს ძალიან ადვილად მოიყვანოს ცოლი, მაგრამ ძალიან რთულია რომ გაშორდეს, იმიტომ რომ მარტო ცოლი კი არ მოყავს, მთელი სანათესაო. ზოგს ახლა შეიძლება აქ რაღაცა მომენტები, რის გამოც არ შეუძლია თქვათ ახლა ჩვენ რომ დავანებოთ თავი კარმულ თემებს, იმიტომ რომ არის მატრიცაში ეგრევე ჩანს, რომ უნდა მოხდეს ადამიანი სამკუთხედში, იმიტომ რომ წინა ცხოვრებაში ქონდა დანაშაული და ამიტომ ხდება აუცილებლად ამ ცხოვრებაში, ან სულ თქვათ ახლა გოგოებს თქვათ შეიძლება ცოლიანები ეძლევიან და ყურადღებას აქცევენ, ან ცდილობენ რამენაირად თქვათ, რომ ეს შემოიყვანონ სამკუთხედს, შეიძლება ადამიანი ეწინააღმდეგება. რაღაცა ეგეთი მომენტები არის. ზოგი ხდება ეგრევე სამკუთხედში. ძალიან ბევრი ყოფილა სიტუაცია, როცა ვარჩევ მე ყოველთვის თქვენ იცით, რომ ვიყენებ მატრიცას ჩემ პირად კონსულტაციაზე, აუცილებლად, იმიტომ რომ მე ვარჩევ ცოტა სხვანაირად, არა მხოლოდ მიწიერ დონეზე, გაიგეთ, იცით თქვენ. ხო და ამიტომ ძალიან კარგად ვხედავ ხოლმე, რომ რატომ ადამიანი მოხვდა ამ სამკუთხედში. ჩვენ ახლა აქ არ ჩაუღრმავდებით მაგას, უბრალოდ გეუბნებით, რომ აქ არის ცოლს აქ თავისი ადგილი, საყვარელი ქალი, მისთვის ეს არის სუფთა სიყვარული. საერთოდ სამკუთხედი რატო ხდება? არ აქვს მნიშვნელობა, ქალი იქ მოხვდა თუ კაცი იქ მოხვდა სამკუთხედში. ის რაც მას არ აქვს, თქვათ, იმ ურთიერთობაში, თქვათ, კანონიერში, მოდით ასე დავარქვათ, რაც იქ აკლია და რაც იქ არ აქვს, ის ცდილობს, რომ აიღოს ეგ სხვაგან. ამიტომ, თქვათ, ეხლა ხდება სიტყვაზე სახში უკვე, მithumetes ეს მართება ძალიან ბევრს, ვინც სიყვარულო, თქვათ, ეხლა ქმნის ოჯახს, იმიტომ გარიგებები და ეგეთი რამეებით, თუმცა გარიგების ეს ვიცი, რომ არის ზოგი მყარე ოჯახები, ზღალატები, არაფერი არ არის, ეგაც კი ვიცი, მაგრამ იმიტომ არის ყველა ინდივიდუალური აბსოლუტურად, ხო? ჩვენ ახლა აქ საერთო ენერგიებს უბრალოდ ვიღებთ საჯარო გაშლიდან. ხო და მაგრამ და სადღაც წავიდა აზრი. всё, ესე იგი უნდა გავჩერდე. კარგი, წავედით ახლა. ესე იგი, ცოლთან როგორ აპირებს ურთიერთობის? გეუბნები. აქ არის როგორი, ხო, ეს გაკრას დამაბრუნა. ესე იგი, აქ ადამიანი აშკარად, ნახეთ, ხო, როცა რაც აკლია მაგას, იქ იღებს, თქვათ, როგორც გითხარით, იმ ურთიერთობაში, იმ სამკუთხედში, იმიტომ რომ აქ არ გამოვრიცხავს, შეიძლება იყოს, როგორ არის, ურთიერთობები, ვიღაცისთვის იქნება, შეიძლება სამსახურებრივი შეხვედრები, დაუშვათ და უწევთ, თქვათ, ვაფშე სადღაც მიდიან, რა ვიცი, თქვათ, მანქანაში რაღაც ვაფშე შეხვედრები ხდება. ან სადმე ისეთ ნეიტრალურ ტერიტორიაზე. მაგრამ როგორ აპირებს საყვარელთან შეხვედრები იქნება, იმიტომ რომ აქ უშუალოდ სექსუალური თემა მოდის.
კი სიამოვნებს ეს ადამიანი, კი ეხლა თუ გეუბნებათ, თუ საყვარლის როლში ხართ, მიყვარხარ, უყვარხართ ნამდვილად მაგას, კი, გულწრფელად უყვარხართ, მაგრამ აქ არის როგორ ისევ ისე იქნება შეხვედრები აი სექსუალური, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ აქ არის ნახეთ ეხლა უკვე როგორ აპირებს მეუღლესთან აღიზიანებს, ძალიან აღიზიანებს, გაიგეთ, იმიტომ რომ შეიძლება ზუსტად ის რაც მას უნდა, ეს ცოლი არ აძლევს იმ, აი დაუშვით იმ დოზით, ასე რომ ვთქვათ, ზოგი ეხლა რა არის, იცი, აი ადამიანებს ზოგჯერ გონიათ, რომ ესე იგი всё, ჩვენ დავკორწინდით, всё, უკვე ჩემია ეს თქვა ცოლია თუ ქმარია, ჩემია და უკვე შეიძლება მოვდუნდე რა, აღარც თუ იყო ძალიან აი თავსაც აღარ უვლიან ბევრი სექსუალურ თემას ვაფშე არ აქცევენ ყურადღებას თავის ტკივა, იმიტომ ეს ვითომ მე ბავშვი თუ გააუჩნდა საერთოდ ქმარს არ აქცევენ ყურადღებას, ეს არის უდიდესი შეცდომა. ზოგი შეიძლება იყოს არა მე ძალიან გაპრანჭული ვარ მე ძალიან ისა ეს იგი სხვა რაღაცა კიდე არსებობს იმიტომ რომ უამრავი მიზეზი არსებობს იმისთვის რატომ ადამიანი მიდის თუნდაც ამ სამკუთხედში იმიტომ რომ არ არის აუცილებლად რომ ჩვენ ახლა ყველაფერს დავაბრალოთ კარმას იმიტომ რომ იქაც არიან სიტუაციები როცა ზოგი დაუშვოთ ახლა დაიჭირა რამე სიტუაცია თქვა დაინახა რომ თავისი ქმარი სადღაც რაღაცას ვიღაცას ეფლირტავება და უცბად შეცვალა მიდგომა და მორჩა რა. იმიტომ რომ ყველაფერს რო ჩვენ ასე დავაბრალოთ, რომ კარმა მაშინ აქ არავინ არაფერს არ იზავს, იტყვის რომ რა კარმულად ეგრე მაქვს, მაგრამ კარმულად რო გაქვს, უნდა იმუშაო მაგ თემაზე. აქ არის რა გეუბნებით, რომ ესე იგი ამ ბიჭს არ ესმის, რატომ არ გესმის შენ ჩემო ცოლო, მე რა მინდა შენგან. იტანჯება, აი ეს მაინტერესებს ამას გავხსნი მე ახლა, რატომ იტანჯება ეს ბიჭი, აი ასე ძალიან, იმიტომ რომ რაღაც ეჭვი მაქვს. რატომ იტანჯები შენ ასე ძალიან? აი, იმიტომ რომ უწევს მაგას დამალვა ურთიერთობის, უწევს მაგას. ანუ ვერ გამოდის, აი როგორც გითხარით, მან არა შეეხლა ეს არკანი, ცოტა ისე გაჩვენებთ. სამიანი მიწეს, ეს არის უეჭველი, როცა აი აქ არის სიტუაცია, სულ მიწევს დამალვა, სულ მიწევს, თქვა, ანუ მაგისი განცდა იმაში, რომ ვინც უყვარს სინამდვილეში არ შეუძლია რომ მასთან იყოს ისე როგორც მას უნდა. იმიტომ რომ აქ უკვე ცოლი აღიზიანებს, რატო გაღიზიანებს? რატო გაღიზიანებს? იმიტომ რომ აი აქ არის რაღაცა ესეთი კავშირი, რომელსაც ვერ არავს. შეიძლება ზოგჯერ ხო გეუბნებით, არის თქვა საერთო ბიზნესი, ფინანსები, შეიძლება დაუშვათ ეს ადამიანი წავიდე თქვა საზღვარგარეთ, დაუშვათ არის საზღვარგარეთ და ურთიერთობა ისეთი არის, რომ აქ უყვარს ადამიანი, არის შეხვედრებიც არის, კი ბატონო, მაგრამ ოჯახს ვერ ქმნის, იმიტომ რომ აი X ოჯახი, რომელიც სიტყვაზე მაგას ყავს, იქით სადღაც, იქ იმ ოჯახს ის შეიძლება ცოლი ისეთი არის, რომ დაუშვათ ახლა ან არ მისცემს თქვათ ახლა განკორწინების უფლებას, ან რაღაცას დაემუქრება, რაღაცა მომენტი არის, ნათესავები იგივე. ანუ რაღაცა ისეთი აქ ამ ადამიანს თავში, რომ არ შემიძლია. ესეც სხვათა შორის ახლა სისულელია თუ ადამიანს რამე უნდა ის აკეთებს თუ არ უნდა ეძებს მიზეზებს ესეც არის აქსიომა. კარგით, მოდით შემდეგი ვნახოთ ახლა ჩვენ, ანუ რა აჩერებს ახლა ცოლთან მაგას, რა აჩერებს, აი ეს აჩერებს ოჯახური რაღაცა თემები აჩერებს დიდი ხანია. აქ ნახეთ რა ხდება, გეუბნებით. ესე იგი, ჩვენ აი აქ დასკვნა გამოვიტანეთ ისეთი, რომ ამას ბიჭი განიცდის, ჩვენ ბიჭზე გვაქვს ლაპარაკი, თუ მიხვდეთ თუ აღარ გავიმეორებ. ან თქვენ გოგო თქვენ თავზე თუ ის რა ქვია გადაიდეთ. აქ არის სიტუაცია, ადამიანი, რომელიც ახლა არის სამკუთხედში, მოდით ასე ვთქვათ, არის ძალიან დიდ განცდებში, იმიტომ რომ ვერც აქ ტოვებს ოჯახს, იმიტომ რომ არის რაღაცა ვალდებულებები და ვერ ტოვებს. პლუს კიდე აქ შეიძლება იყოს კიდე ერთი მომენტი სხვათა შორის, რა აჩერებს ის, რომ აი მანძილზე არიან, მანძილის შეიძლება იყოს აქ, პლუს კიდე ეს მანძილი რომ არის, ნახეთ, თუ ეს ხდება მართლა, იმიტომ რომ აქ არის
რაღაცა დაშორება, ну, მანძილი. მაგ შემთხვევაში აქეთ თუ ყავს მაგას იქ სადაც არის ყავს ეს საყვარელი, მასთან აგრძნობა, სიამოვნებს ურთიერთობა და ნამდვილად ეს ადამიანი რა აჩერებს, ის აჩერებს, რომ ეს გოგო ძალიან სექსუალური, აქ სხვათა შორის უფრო მეტად არის აგებული ურთიერთობა სექსუალური თემაზე, საყვარელთან გრძნობა არის, იცოდეთ, ხა ვერ გეტყვით რომ არა. მაგრამ აი აქეთ მხარეს ეს არის რა? ოჯახი, რომელიც თქვა არის თავის ადგილზე, რომელთანაც სადაც ახლა არავითარ შემთხვევაში აქ არ მოხდება განკორწინება, პლუს აქ არის შვილები უეჭველი, შვილები, რაღაცა თემები და პლუს კიდე ამ ადამიანს, ესე იგი, ასე კომფორტულად გრძნობს თავს. მიხვდით, კომფორტულად გრძნობს თავს, რომ შეიძლება даже ეხლა ცოლს აქ ეჭვი? კი, даже შეიძლება ცოლმა იცოდეს, რომ ყავს საყვარელი. იცოდეს შეიძლება. მაგრამ აი ეს მომენტი არის, იმიტომ რომ გოგოების ზოგჯერ კიდე შეცდომა არის, როგორი იცით, იმიტომ ესე რა ვქო, სადაც უნდა იქ წავეს, ფული მომიტანოს. შვილები რომ შევრები არ დამიხოც და ერთი მეხი დაიცეს მაგას. აი ეგეთი პოზიცია შეიძლება იყოს აქ, რო იცოდეთ თქო. ძალიან ცუდი პოზიცია. იმიტომ რომ ეს ბიჭი ახლა ნახეთ იტანჯება, აი სამკუთხედში რო არის, იტანჯება, არ მოსწონს, რატო? იმიტომ რომ ვერც ოჯახს ტოვებს, ვერც ამ გოგოსთან მიდის. ამ გოგოსთან ახლა სტაბილური კი შეხვედრები ყველაფერი არის, ეს გოგო ძალიან აქტიურია, ნამდვილად ახლა მაგას არ უნდა ამ გოგოს მიტოვება, მაგრამ აქედანაც ვერ გამოდის, იმიტომ რომ ხანძლივი ურთიერთობა არის აქაც რა. და რა შეიძლება ნახოთ ახლა ჩვენ, ну, სავარაუდოდ როგორ განვითარდება ურთიერთობა ცოლთან და საყვარელთან. ეხლა ცოლთან მე შემიძლია გითხრათ, რომ აქ ბავშვების გულის აქ ექნება მანიპულაცია ბავშვით. ბავშვების გამო არ წავა, მაგრამ ეგეც სხვათა შორის ბევრჯერ გამირჩევია ეგ სიტუაციები, რომ უბრალოდ ბიჭებს ზოგჯერ, იმიტომ ვინც არიან წასულები, აქ ცოტა ისეთი შიშები, რომ შეიძლება განწყობა მისცეს ცოლმა ისეთი, რომ ბავშვები თქვათ, მე უარს იტყვიან მამებს, მაგრამ დამიჯერეთ, არა აქვს მნიშვნელობა მაგას რას იტყვის ცოლი, კი რაღაცა მომენტ ის იტყვის თუ პატარა ბავშვი არის რაღაცა თავის ვერსიას, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში, როცა ბავშვი თვითონ იზრდება და ოჯახში სადაც მოხდა განკორწინება, ან დაუშვათ ახლა დაენგრა რაღაცა ის გამო ოჯახი და ასე შემდეგ, მე ბავშვები თვითონ ეძებენ თქვა ეს თავის მშობლებს და ძალიან კარგადაც ხვდებიან, რატო, როგორ ანაირად ხდება. ეს აუცილებლად ხდება, უბრალოდ ახლა ვინც არ იცის, იმათ ეშინიათ, რომ აი ბავშვებს დავკარგა. ამ დროს კარგავენ თავის ბედნიერებას, იქაც მეორე მხარეც იტანჯება, ну ეს ძალიან ისეთი თემა გასარჩევი რა. აქ ახლა რაც ხდება, რომ აქ ვერ აიტანს, თუ დაუშვათ ეს გოგო მაგას შეიძლება ამ გოგომ დაუშვათ საყვარელი ვინც არის, თავის პირობებს, ну იტყვის რა და მოითხოვს, რა, ასე უნდა იყოს, ჩემთან მინდა იყო დაუშვათ, ხო, მე შეხვედრები არ მინდა, მაშინ მე წავალ. ამისი გაშვება არ უნდა, ნამდვილად, არ უნდა. და ანუ როგორ რა შეიძლება იყოს აქ ისეთი რომ თქვათ, ახლა რა შეიძლება მოიმოქმედოს რა. ამ ურთიერთობაზე თქვათ სასწაული. ეს ვინ გაიგებს? თუ უკვე იცის. არა, აქ რა არის, იცით, აქ მაინც ეგრე იქნება. აი, ნუ ყოველ შემთხვევაში ამ ტაბზე იგივე იქნება, ეს ადამიანი მაინც იქნება, ერთი უყვარს, მეორესთან იქნება. ვინც, ანუ როგორ არის კორწინებაში იქნება ყველაფრის მიუხედავად თავის ცოლთან, მაგრამ შეხვედრები ექნება საყვარელ ქალთან. აქ რო გითხრათ, რომ განკორწინება მოხდეს და თქვათ, ახლა ეს ადამიანი გამოვიდეს ამ ურთიერთობიდან და აერჩევს, თქვათ, ახლა საყვარელ ქალს, ეგრე არ იქნება. არა, ეს ითამაშებს იმენა ამ ორ კარებში, ასე რო ვთქვათ რა. კი. აქ არ იქნება, იმიტომ იტანჯება, რომ გადაწყვეტილებას ვერ იღებს, კაიგეთ, იმიტომ რომ აქ მანიპულაციებიც არის, შეიძლება, აი გითხარით, აქ ბავშვებიც რაღაცა როლს თამაშობენ, პლუს კიდე როგორ რას გრძნობს, იცით, აი აქ ამ შემთხვევაში
ისეთი პოზიციაც არის, რომ რა აჩერებს, რომ აი რაღაცნაირად აი ოჯახი არის, გაიგეთ? ანუ ნახეთ როგორ არის ეგაც მაგალითებიდან შემიძლია ბევრჯერ გითხრათ, რომ ადამიანი თქვა დიდი ხანი არის ურთიერთობაში ასეთ ადამიანთან, აძლევს გულის სულს ყველაფერს, უვლის, პატრონობს შეიძლება, ну, მაქსიმალურად ის მიზეზებს იგონებს, კიდე იგონებს და არ შორდება იმის მიუხედავად ცოლს, იმის მიუხედავად რომ საყვარელი უყვარს, ეს ქალი ძალიან უყვარს, პატივს სცემს, მაგრამ აი ეს იცით რა არის, ამ ადამიანს აქ პრინციპში კომფორტი აქვს სახში. უბრალოდ არ ამაგას აკლია ეს სექსივნება, აი ეს მოფერებები, აი ეგეთი რა ქალის აქტიურობა სექსუალური კი. კი, აი ეს მაგას აკლია. თორე დანარჩენი პრინციპში ეს რო ყველაფერი გქონდეს აქ ცოლთან, შეიძლება მომენტ არც დაუშვათ ვინმე სხვასთან დაიწყებდა ურთიერთობას. თუ მანძილი არ არის. მანძილი თუ არის, აი ამ შემთხვევაში ну, მაინც ახლა ვიღაცა ეყოლებოდა. ეს არის დიდი შეცდომა გოგოების, უამრავი გოგოს, რომ თავის ახალგაზრდა ქმრებს უშვებენ საზღვარგარეთ, ფულის გულის, ანუ ცვლით ოჯახს, არჩევანს აკეთებთ, ან ფული, ან ოჯახი, ფული. всё, ოჯახი დაიკარგა. ეგ არის 1000%. ეს არის 0.001%, სადაც გადის რაღაცა პერიოდი, ის ბიჭი პატიოსნად არის, თქვათ, იმ საზღვარგარეთ, მერე ცოლ-შვილი მიყავს. ეს არის აი, ну, რა ვიცი რა პროცენტი ვერ გეტყვით, ძალიან პატარა პროცენტი. უმრავლესობა არის აი ასე და მერე ოჯახებიც ენგრევათ. ამიტომ უნდა დაფიქრდეთ, მესმის ფინანსური თემა, მესმის ეს. სხვათა შორის წლების უკან ძალიან დიდი როცა მე გავთხოვდი და მაშინაც იყო ეს დაიწყო ეს ამერიკა, კანადა და ჩემმა ბრძენმა ბებიამ უთხრა ჩემს მეუღლეს, ჩემი შვილების მამას, რომ კანადაში უნდა წასვლა და უთხრა ბებია ჩემმა, რომ ჯერ განკორწინებას აკეთებ, მერე სადაც გინდა მიდიხარ. მე ვერ ჩემი დაგენდურები და ვერც ამის დევას დავიწყებ. ძალიან სწორი იყო ეს ნათქვამი და დაფიქრდა და არსად არ წასულა და მქონდა ძალიან კარგი მშვენიერი ლამაზი ოჯახი. ამიტომ ჩემო ლამაზებო, ну, აი მე ხა რაც არის დღევანდელი სიტუაცია, ვისიც არის თქვენ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ კი არა, მეგელოდებით თქვენ კომენტარებში რომ მომწეროთ, ანუ თუ იცანით სიტუაცია, შეიძლება ვინმეს სიტუაცია არის დაუშვოთ, ხო? ძალიან მადლობელი ვიქნები, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს თქვენი კომენტარები და თქვენთვის ვაკეთებ ამ ყველაფერს.